მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღემშვიდობისა თქვენ უყურებთ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ეთერს. ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა, რომელიც ხშირად ისმის ხოლმე და დგას დღის წესრიგში და დგას არაერთი და ორი დღე და წელია, არამედ საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, ეს არის თემა უკრაინის ავტოკეფალიასთან დაკავშირებით. უკრაინის ადგილობრივი ეკლესიის ავტოკეფალიასთან დაკავშირებით. ვიდრე უშუალოდ თემის განხილვაზე გადავიდოდეთ, მინდა მოგახსენოთ, რომ ეს არის ძალიან მრავალპლანიანი თემა, ეს არის ძალიან რთული თემა, რომელიც უამრავი პლასტისაგან შედგება და ის მაღალი ინტერესი, რომელიც არსებობს ჩვენ საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, გათვალისწინებულია ჩვენი დედაეკლესიის მიერ და ჩვენ შეძლებს და გვარად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მეტნაკლები სიცხადე შევიტანოთ ამ საკითხში, რომლის ნიუანსების განხილვაც, რა თქმა უნდა, არა თუ ერთ გადაცემაში, არამედ მთელ გადაცემათა ციკლშიც კი შეუძლებელია. თუმცა გადავწყვიტეთ, რომ მაინც ჩაგვეწერა ერთი გადაცემა თქვენთვის, ჩვენი ტელემაყურებლისათვის და ამ საკითხით დაინტერესებული პირებისათვის, აგვეხსნა თუ რა რეალობაა დღეს უკრაინაში, რა რეალობაა მართლმადიდებელ სამყაროში და ჩვენი ადგილობრივი ეკლესია და ჩვენი ქვეყანა როგორ რეაგირებს ამ ყველაფერზე. საინტერესო ამ შემთხვევაში ისაა, რომ ეს საკითხი განსაკუთრებული სიცხარით გასული წლის 2018 წლის ზაფხულიდან დადგა დღის წესრიგში, განსაკუთრებით შემოდგომიდან, როდესაც მართლმადიდებელ ადგილობრივ ეკლესიათა შორის რიგით უპირატესმა კონსტანტინოპოლის საპატრიარქო საყდარმა განსახილულად მიიღო უკრაინის ეკლესიის თხოვნა მისთვის ავტოკეფალიის მინიჭებასთან დაკავშირებით და ამ წლის 2019 წლის 7 იანვარს მოხდა გადაცემა ამ სიგელისა, რომლითაც მათ დააკმაყოფილეს ეს თხოვნა. აი სწორედ ამ პროცედურების მსვლელობის პარალელურად ხდებოდა ამ უზარმაზარი ვნებათა ღელვის გაცხარებაც ამ საკითხით დაინტერესებულ პირთა შორის, რომლებიც პირდაპირ ან ირიბად არიან ჩართულნი საეკლესიო ცხოვრებაში და ყველაზე სამწუხარო ისაა, რომ ძალიან ბევრი ცრუ მითის, კლიშეს საერთო ჯამში გავრცელებას და ადამიანების ერთმანეთთან დაპირისპირებას შეეწყო ხელი, რაც ბუნებრივია, რომ ძალიან სამწუხაროა და არანაირად არ არის მოსაწონი ეკლესიისათვის და საეკლესიო ცხოვრებისათვის. არავინ არც ერთ ადგილობრივ ეკლესიაში არ არის წინააღმდეგი იმისა, რომ მოხდეს მართლმადიდებელი ეკლესიის სივრცის, ასე ვთქვათ, ტრადიციული ორგანული სივრცის გაფართოება. თავად მაცხოვრის ერთ-ერთი უკანასკნელი სიტყვები, ვიდრე ამაღლებამდე იყო ის, რომ ჩემ მშვიდობას გიტოვებთ თქვენ და სწორედ აქედან გამომდინარე მართლმადიდებელი ეკლესია ხელმძღვანელობს იმ პრინციპით, რომ რა თქმა უნდა მოხდეს ყველა ადამიანისთვის ქრისტეს სიხარულის მიტანა, ყველა ადამიანის გაერთიანება ეკლესიაში, მაგრამ ეს უნდა მოხდეს აუცილებლად მშვიდობით, ეს უნდა მოხდეს აუცილებლად ერთობით, ეს უნდა მოხდეს აუცილებლად სიმართლით და ეს ყველაფერი უნდა იყოს მიღებული ყველასაგან და არ უნდა მოხდეს უკვე არსებულის დამახინჯების, უკვე არსებულის ურთიერთდაპირისპირების ხარჯზე. ამ საკითხის ასე გართულება გამოიწვია რა. უკრაინის ტერიტორიაზე არსებობს რამოდენიმე ეკლესია, რამოდენიმე ორგანიზაცია, ორგანიზმი, რომელიც საკუთარ თავს უწოდებს ეკლესიას, იმისათვის რომ ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ, თუ განსაკუთრებით მათ, ვისაც ნაკლებად აქვთ გაცნობიერებული ეს საკითხი, რა მხარეები უპირისპირდებიან ერთმანეთს, ეს არის ერთი ეკლესია, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია უკრაინაში ეწოდება, ეს არის რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის საეგზარქოსო, რომელიც წარმოადგენს მართლმადიდებელი ეკლესიათა ერთობისაგან დღემდე საყოველთაოდ აღიარებულ ინსტიტუტს და წარმოადგენდა აი უკანასკნელ ჟამამდე, ვიდრე კონსტანტინოპოლი ამ ტომოს გადასცემდა. მეორე ეკლესია, რომელიც მართლმადიდებელი სწავლების დაცვაზე აცხადებს პრეტენზიას, ესაა ეგრეთ წოდებული ფილარეტის დაჯგუფება, როგორც მას უწოდებდნენ, ესაა მართლმადიდებელი ეკლესია უკრაინაში, ასევე ეწოდება მას ოფიციალურად და ეს არის ის ახალ აღიარებული მხარე, რომელთანაც ჯერჯერობით ჩვენს ეკლესიას ევქარისტიული და არა მარტო ჩვენს ეკლესიას, არამედ ჯერჯერობით არც ერთ ადგილობრივ ეკლესიას ევქარისტიული თანაზიარება არ დაუმყარებია და ევქარისტიული ერთობა და იყო მესამე მხარე, ასევე სქიზმატურად მიჩნეული ამ უკანასკნელ ჟამამდე, ეს იყო მაკარი მელეტიჩის, ასევე ყოფილი იერარქის მხარე, რომელიც
შეერთებულად ითვლება ამ ახალ წარმოქმნილ ეკლესიასთან. ამ საკითხებზე სასაუბროდ მოწვეული ყავს ახლად აღიარებული ეკლესიის წარმომადგენელი, მის სრულ ტიტულატურას მოგახსენებთ, ესაა უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის კიევის ეპარქიის მღვდელმსახური, წარმოშობით ჩვენებური ადამიანი, ახალგაზრდა მღვდელმსახური, მამა იგივე ლეონ გელოვანი. ჩვენი ადგილობრივი საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ღვთისმსახურები, ესენი გახლავან პანტელეიმონ კურნალის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გიორგი კიკვაძე, ვარკეთილის წმინდა ნიკოლოზის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ვლადიმერ ვახტანგაძე და ჩვენი ტელემაყურებლისათვის კარგად ცნობილი მრავალწლიანი გამოცდილებით აღჭურვილი ბატონი ლევან აბაშიძე, თეოლოგი, ექსპერტი სახელმწიფოსა და ეკლესიის ურთიერთობის საკითხებში, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში მუშაობს ამ თემებთან დაკავშირებით და რომლის აზრით ძალიან ნიშანდობლივი იქნება. ვიდრე ძირითად, ვთქვათ, თემებს აქტიურად განვიხილავდეთ, მამა ლევან, თქვენ მინდა გთხოვოთ პირველი სიტყვა, რომ პირველ რიგში თქვენ წარმოგვიდგინეთ ის რეალობა, როგორც უშუალოდ ამ ახალდაფუძნებული ეკლესიის წევრმა და წარმომადგენელმა, რას ფიქრობთ, რა მოხდა უკრაინაში და რა ხდება ამჟამად, ან რა პერსპექტივა აქვს ამ ყველაფერს? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. მიხარია, რომ თქვენს გვერდით ვარ დღეს. მოდით სულ თავიდან დავიწყოთ. უკრაინაში ვითარება აქამდე იყო ასეთი. უკრაინაში იყო ეკლესია, რომელიც ექვემდებარებოდა რუსეთის საპატრიარქოს, რომელიც იყო აღიარებული ყველა ეკლესიის მიერ. ეს იყო მოსკოვის საპატრიარქოზე დაქვემდებარებული ფართო ავტონომიის მქონე ეკლესია, როგორც ამას რუსეთი მოსკოვის საპატრიარქოს წმინდა სინოდი უწოდებს. იყო მეორე ეკლესია, რომელიც ეს არის, როგორც თქვენ ახსენეთ, პატრიარქ ფილარეტის ეკლესია. ეს არის კიევის საპატრიარქო, აქამდე ასე ერქვა მას. და მესამე უკრაინის ავტოკეფალური ეკლესია. დღესდღეობით, მას შემდეგ, რაც 6 იანვარს გადაეცა ტომოსი უკრაინის გაერთიანებული ეკლესიას, ამ ეკლესიაში შემავალნი არიან პატრიარქ ფილარეტის კიევის საპატრიარქო, ასევე ავტოკეფალური ეკლესია და მოსკოვის საპატრიარქოს ორი ეპისკოპოსი ჯერჯერობით და სამრევლოები, რომლებიც ყოველდღიურად გადადიან უკრაინის ახალდაფუძნებულ ეკლესიაში. ამ შემთხვევაში მინდა სიცხადე შევიტანოთ იმაში, რომ ამ ეკლესიებს შორის არ არის არანაირი აზრთა სხვადასხვაობა ქრისტიანული სწავლების მხრივ. უკრაინის კიევის საპატრიარქო შეიძლება ასე ვთქვათ, რომ არის ის ცხვარი, რომელზეც იესო ქრისტე საუბრობს და რომელზეც ამბობს, რომ მას ელის იესო ქრისტე მის სამწყსოში შემომავალ კიდევ სხვა ცხრებს, ანუ სხვა სამწყსოს, რომელიც მას უნდა შეუერთდეს. მაგრამ კიევის საპატრიარქო არ იყო ის ცხვარი, რომლის მოყვანაც რთული, არამედ ის ცხვარი, რომელიც ძალიან ის სამრევლო, რომელიც ძალიან ახლოს იყო კართან და ძალიან იმ კართან, რომელიც იესო ქრისტეს, ანუ დედა ეკლესიის სისავსეს უნდა გაეღო. განვაგრძელოთ თემა იმით, რომ მას შემდეგ, რაც გადაეცა ტომოსი უკრაინის ახალაღიარებულ ეკლესიას, ამ გაერთიანებული ეკლესიისათვის არანაირად არ უნდა მივიჩნიოთ, რომ რაიმე მხრივ დაკნინდა ან რაიმე მხრივ მათ აქვთ უთანხმოება მოსკოვის საპატრიარქოს მიმართ, რომელიც დღეს ისევ აგრძელებს ღვთისმსახურებას უკრაინაში. უბრალოდ ესე რომ ვთქვათ, დაერქვა სახელი ყველაფერს თავისი. მოსკოვის საპატრიარქოს ეკლესიაში, ამ ფართო ავტონომიის ეკლესიაში, მიუხედავად იმისა, რომ მრავალჯერ იყო ცდელობა ღვთისმსახურება აღსრულებული იყო უკრაინულ ენაზე, ეს წმინდა სინოდის მიერ იქნა დაგმობილი, ანუ ავტონომიური ეკლესიის მოსკოვის საეგზარხოსოს მიერ, როგორც თქვენ უწოდეთ, იყო დაგმობილი და დღემდე მოსკოვის საპატრიარქოს ავტონომიაში, უკრაინაში ღვთისმსახურება სრულდება სლავურ ენაზე, რომელიც ხშირად უკრაინელებისთვის გაუგებარიც არის ხოლმე, მათ შორის განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის სრულიად გაუგებარი არის ხოლმე, ხშირად თუნდაც წაკითხული მსახარება, ღვთის სიტყვა, რომელიც მათ უნდა მოისმინონ, შეისმინონ, ამიტომაც ლოგიკურიც არის ის, რომ უკრაინაში დღეს გარდა იმ პატრიოტული სულისკვეთებისა, ნამდვილად არის სურვილი იმისა, რომ ღვთის სიტყვა მიიღონ საკუთარ ენაზე, გასაგებ ენაზე და ამიტომაც დღეს ყოველდღიურად სამრევლოები, არა იმიტომ, რომ რაიმე
პრეტენზია აქვთ სწავლების მხრივ ან ერთ ან მეორე მხარეს, არამედ იმიტომ რომ მათთვის მშობლიური გახდა ის ახალი ეკლესია, რომელსაც მიეცა ავტოკეფალია და რომელიც არის ნამდვილად სრულიად თავისუფალი თუნდაც ამ ენობრივი ბარიერებისაგან. დიდი მადლობა მამა ლევან. ბატონ ლევან, თუ შეიძლება თქვენ მოგმართავთ ამ შემთხვევაში კითხვით. თქვენის აზრით საქართველოს ეკლესიის რეაქცია დღემდე არსებული რამდენად ადეკვატური იყო და თქვენის აზრით ამ შემთხვევაში როგორც საზოგადოების წარმომადგენლის თეოლოგიური განათლების მქონე პიროვნების შეფასებით რა შეიძლება კიდევ დამატებით გაკეთდეს ამ პრობლემის მშვიდობიანად დასარეგულირებლად. მადლობთ მოწვევისთვის. პირველ რიგში ხა მე არ მინდა რომ რაღაცნაირად გამსაჯო ჩვენი საპატრიარქოს გადაწყვეტილება, ჩემი განსაჯელი არ არის. მე შემიძლია როგორც ასე ვთქვათ ექსპერტმა თქვა როგორი მდგომარეობაა უკრაინის ასე ვთქვათ მართლმადიდებლობასთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე შეიძლება რაღაც წვლილი შევიტანო იმაში რომ გავერკვეთ აი ამ სიტუაციაში. პირველ რიგში, როდესაც ამბობენ რომ თქვათ რატო ჩვენმა ეკლესიამ არ აღიარა, ესე იგი ლაპარაკობენ დღეებზე და კვირეებზე, ხო? აი თითქოს ჩვენი ზოგიერთი ასე ვთქვათ ექსპერტი იქნება ეს თუ სხვა აჩქარებს თითქოს ჩვენ ეკლესიას. თუმცა ეკლესიის ასე ვთქვათ დროის ერთეული არ არის დღეები და კვირეები, ჩვენი მაგალითი რო ავიღოთ, ჩვენი მაგალითად აღდგენა ავტოკეფალიის ჩვენს ეპისკოპოსების მიერ გამოცხადებული აღდგენიდან სანამ თქვათ ის აღიარეს სხვა ეკლესიებმა გავიდა 10 წლეულები, ხო? ასე რომ პირველი ჩემი აზრი ის არის რომ არაფერი აქ საჩქარო არ არის და ჩვენ არავინ არ გვაჩქარებს და თვითონ სოფლიო ეკლესია, მართლმადიდებლური ეკლესია ჩვენ არ გთხოვს რომ ერთ კვირაში ან ორ კვირაში მივიღოთ გადაწყვეტილება. ეს არის ერთი აზრი. მეორე აზრი ის არის რომ თვითონ თავად რა ხდება უკრაინაში, ჩემი აზრით სამწუხაროდ არ ეთმობა საკმარისი მნიშვნელობა იმას, რომ თვითონ უკრაინელი ხალხი, უკრაინელი მორწმუნეები, მე გულისხმობ უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის წევრებს, ეხლა 55 მილიონი უკრაინაში არის მაცხოვრებელი, მაგრამ მართლმადიდებელი ეკლესიაშიც ხა რამდენიმე ათეული მილიონი თავის მიიჩნევს მართლმადიდებლად, ხო? აი მათი აზრი, მათი გადაწყვეტილება, აი ფაქტობრივად ჩვენ ის რომ კონფლიქტია უკრაინაში და არსებობს ეხლა ამჯერად არსებობს ორი უკვე ეს თქვა ეკლესია, რომლებიც თქვა გარკვეულ კონფლიქტში არიან, ეს ფაქტია, ხო? ამიტომ თვითონ უკრაინელი ხალხი რას ფიქრობს, აი ამას ნაკლები ჩემი აზრით მნიშვნელობა ეთმობა. ნუ მე არ გულისხმობ აქ უკიდურესად პოლიტიზირებულ ნაწილს, ხო ვთქვათ, უკრაინაში შეიძლება იყოს ზოგიერთი ძალიან პოლიტიზირებული, ძალიან ასე ვთქვათ ანტირუსული განწყობით, რომელსაც ვთქვათ ნაკლებად აინტერესებს ეკლესია. ნუ ეს ნაწილი ცხადია, რომ ახალი ეკლესიისკენ იხრებიან, იმიტომ რომ რაც შეიძლება უდად დისტანცირება რუსეთისგან, ასევე შეიძლება იყოს სხვა ნაწილი, რომელიც ძალიან უფრო პრორუსულია და ასე შემდეგ. მე გულისხმობ ჩვეულებრივ მორწმუნე ერს, ხო? აი თვითონ ეს მორწმუნე ერი რას ფიქრობს და როგორ ფიქრობს, ჩემი აზრით ამაზე საჭიროა სერიოზული ასე ვთქვათ დაფიქრება, იმიტომ რომ თუ ჩვენ ავიღებთ სხვა ანალოგიებს, მაგალითად, როდესაც მოხდა ვთქვათ ჩამოყალიბება, ვთქვათ ცოტა შორს წავიდეთ, იმიტომ რომ როცა ძალიან ახლოს ვართ საქართველოს და ისა ძალიან შემოდის ვთქვათ ემოციები. აი ვთქვათ ისტორიულად, აი როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ბულგარეთის ეკლესიამ მოიპოვა ავტოკეფალია ან რუმინეთის ეკლესიამ, ხო? ნუ ცხადია რომ თქვათ ბულგარელები ცხადია რომ ბერძნებისგან განსხვავდებოდნენ თუნდაც იგივე ენით, თუნდაც იგივე იყო რაღაცნაირი კონსოლიდირებული ერი იყო, რომელსაც მოიპოვა თქვათ დამოუკიდებლობა და ბუნებრივია რომ ასე თქვათ ერს უნდოდა ეს დამოუკიდებელი ეკლესია, იგივე რუმინეთი და სხვა. რაც შეეხება რუსეთისა და უკრაინის ურთიერთობას, თუმცა დღეს ეს ურთიერთობა რასაკვირველია ძალიან გამწვავებულია პოლიტიკურად, ფაქტობრივად ომის მდგომარეობაშია უკრაინა და რუსეთი, მაგრამ რაც შეეხება თქვათ კულტურულ, რელიგიურ ურთიერთობას, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს ორი ერი იყო ერთად, მათ შორის ეკლესიურადაც ერთად იყვნენ.
ანუ უკრაინა და რუსეთი და არა მარტო რუსეთი, ბელორუსიაც წარმოადგენდა ერთ საეკლესიო მართლმადიდებელ სხეულს. Ну, კი, აქაც შეიძლება იყოს ბევრი წინააღმდეგობრიობა, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს თავისთავად ხელს უწყობდა რუსიფიკაციას, უკრაინელი ერის და უკრაინელ ერში ყოველთვის იყო ცდილობა, რომ მოეპოვებია იგივე საეკლესიო, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობა, მაგრამ ამის მიუხედავად ფაქტია, რომ შენ როდესაც ვთქვათ, მიდიხარ რუსეთიდან მიდიოდი უკრაინაში, უკრაინიდან რუსეთში, შენ შედიოდი იმავე ეკლესიაში, გესმოდა იგივე სლავური, როგორც თქვენ თქვით, სლავური ენაზე წირვა ლოცვა, მაგრამ აი სლავური ენა ისევე შორს არის რუსი ადამიანისგან, როგორც უკრაინელისგან. ანუ თქვენ თუ ამბობთ, რომ უკრაინელისთვის სლავური ენა არის ძნელი გასაგები, რუსი ადამიანისთვის ძნელი გასაგებია, ისე როგორც ჩვენთვისაც შეიძლება არ იყოს ადვილი თქვათ საეკლესიო. ამიტომ მე რის თქმა მინდა, რომ მე სავსებით წარმოვიდგენია, რომ იყოს უკრაინელი, რომელიც რასაკვირველია, თუმცა ბოდიშკი ხდი იგივენაირად მაგალითად რუსეთის ეკლესია ხო საქართველოს ავტოკეფალიას არც მართალ ყველაზე პირველმა რუსეთმა ცნო, მაგრამ არ ცნობდა და სიტყვას გამოვიყენებ რასკოლნიკებს ეძახდა ხო ქართველებს და ხშირად აი ამ არგუმენტს იყენებდა, რომ აი ჩვენ ერთნი ვართ კულტურულად, ჩვენ ერთი კულტურა გვაქვს, ერთ მორწმუნეები ვართ და თითქოს ამიტომ გადაჯაჭვული ვართ ერთმანეთს და აი პატრიარქ კალისტრატესაც კი წერდა თუ არ ვცდები ბაქოს ეპისკოპოსი იყო მოსკოვის საპატრიარქოს იურისდიქციაში, რომ რასკოლნიკობას ნუეწევითო, იმიტომ რომ ჩვენო ერთი საღვთისმსახურო ენაც კი ერთი უნდა გქონდესო, ანუ ამაზე ხაზს უსვამდეს. ხაზგასმა იყო იმაზე, რომ უნდა გქონდეს ერთი. ჩვენ კულტურულად სხვა ერი ვართ. ხო, მე კულტურულად ასე არ შეიძლება ვთქვათ, რომ უკრაინა და რუსეთი კულტურულად არიან ერთნი. იმიტომ რომ ეს ისტორიულ ჭრილშიც ასე ნამდვილად არ არის და დღეს ფაქტია, რომ აბსოლუტურად მსგავსი რამ არ არსებობს, იმიტომ რომ კულტურულად რას ქვია ეს ენაში თუ კი რაღაც სიტყვები ერთმანეთს გავს უკრაინულსა და რუსულის, მას პოლონურიც გავს რუსულს და შეიძლება რუსული თუ კი იცი ადამიანი პოლონურიც გაიგო, მაგრამ ეს ენობრივი მასე არ უნდა მივიდეთ, ხო? არა, მე არ მოგე შევწყვეტ ძირითად თემას, რომელზეც საუბრობთ, იმიტომ რომ თუ ვიტყვით ახლა ყოველგვარი ზედმეტი გარჩევის გარეშე კლასიკური გაგებით, ეს არის რაზეც ყველა თანხმდება, რომელი მხარეც არ უნდა ესაა ერთი დიდი სლავური სივრცე და თუ სლავურ ენას ვიტყვით თუ ვისია, ესაა თანამედროვე ბულგარული, რომელიც ერთ-ერთზე ისეთივე ცოცხალია, როგორც იყო ალბათ 5 თუ 6 საუკუნის წინ. ამიტომაც ეს ენა სლავური სივრცის გამო ეს არ არის არგუმენტი. არა, ხო, ჩვენ ამას ჩვენ არ ვიყენებთ ამას ამ არგუმენტად, ჩვენ განვიხილავთ და შეიძლება დაგვარად ვთილობთ, რომ ეს არგუმენტაცია, რომელიც შეიძლება ხელისშემწყობი იყოს ამ კონფლიქტის დარეგულირებისათვის, გახდეს ცნობილი ჩვენი საზოგადოებისთვის და იმავდროულად ცრუ არგუმენტები, ცრუ მიმართულებები, ცრუ გზები ცალკე არ დაისახოს, რომ ეს ისედაც საზვირთებული ენერგია კიდევ დამატებით არასწორ კალაპოტში არ მოექცეს. გთხოვთ ბატონო ლეო, არა ძალიან კარგი, თქვენ რო ეს მითხარით, მე მინდა უბრალოდ დავაზუსტო, მე არანაირად არ მე კარგად ვიცნობ უკრაინელებსაც, რუსებსაც და არანაირად ერთი წუთითაც არ მithქვამს, რომ ეს ერთი ერია. რასაკვირველია, უკრაინელებს თავისი იდენტობა აქვს, რუსებს თავისი და თავისი კულტურა აქვს და თავისი. მე იმას ვამბობ, რომ იმავე ანალოგიას თუ გავაგრძელებთ, ქართველისთვის ბევრად უფრო ცხადი იყო, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ავტოკეფალიური ვიდრე უკრაინაშთვის. მე მარტო ამას ვამბობ, იმიტომ რომ ცხადი იყო ნებისმიერი ქართველისთვის, რომ ეს რუსულ ენოვანი თუ სლავურ ენოვანი მოხვეული იყო და ადრე ჩვენ ქართულად ლოცულობდით და დღესაც ქართულად გვინდა. ანუ ეს ყველაფერი ბევრად უფრო ცხადი იყო ჩვენთვის ვიდრე უკრაინელისთვის. ეხლა კულტურა რო ვთქვათ, მაგალითად გოგოლი რო ავიღოთ უდიდესი მწერალი არის უკრაინელი, უკრაინა უყვარდა და პატრიოტიც იყო უკრაინის, მაგრამ წერდა რუსულ ენაზე. მე ვასვამებ, რომ უკრაინა და რუსეთი ბევრად უფრო გადაჯაჭვულია ერთმანეთთან და ბევრად უფრო შეიძლება მტკივნეული იყოს ეს გაყოფა, ვიდრე ჩვენ შემთხვევაში. აი მე სწორედ ამის თქმა მინდა და ამიტომ მე წარმომიდგენია ძალიან კარგად, რომ შეიძლება არიან ისეთი უკრაინელები, რომლებსაც ასე ვთქვათ, ვერც პატრიოტობის, უკრაინული პატრიოტობის ნაკლებობას დავსწამებთ, ვერც ვერაფერს, მაგრამ რომელსაც უფრო სურს, რომ დარჩეს ამ ეკლესიაში. თუნდაც იმიტომ ვთქვათ, რომ ისევე როგორც ჩვენ მაგალითად მე ვერ წარმომიდგენია ახლა ახალ ქართულად როგორ უნდა ვილოცო მამაო ჩვენო, ხო და ეს საეკლესიო ქართული იმდენად ჩემთვის არის ლოცვის ენა, რომ მე ხა ვთქვათ მთლიანად რომ
ჩვენი ლიტურგია გადავიყვანოთ თანამედროვე ქართულზე, მაგალითად, კულტურულად მიუღებელი შეიძლება. აი ესევე მეც წარმოვიდგენია, რომ ბევრი უკრაინელისთვის ის საეკლესიო სლავური მისია და არა თქვა მოსკოვიდან მოხული, მით უმეტეს რომ ისტორიულად თუ ჩვენ ვიტყვით ეს სახელმწიფოც ერთი იყო თქვა თავიდან, კი დაწყებული კიევის რუსეთიდან და ეკლესიაც ერთი იყო თავიდან. ანუ ისტორიულად ბევრად უფრო მეტი, ასე ვთქვათ, რამ აკავშირებს უკრაინას და რუსეთს, ვიდრე საქართველოს და რუსეთს. მე ამის თქმა მინდა. ამიტომ სანამ ჩვენ ცალსახად, ჩემი აზრით, დავიჭერთ აი ამ ხარეს, უკრაინის ავტოკეფალურ ხარეს, ეს ყველაფერი არის გასათვალისწინებელი. მესამე მე რის თქმაც მინდა, რასაკვირველია პრაქტიკა, სადაც მე-19-მე-20-21 საუკუნის აჩვენებს, რომ როდესაც ერი მოიპოვებს დამოუკიდებლობას, ადრე თუ გვიან ამას მოსდევს საეკლესიო დამოუკიდებლობა, ადრე თუ გვიან ამას მოსდევს სრული ავტოკეფალია და ცხადია, რომ უკრაინას ეს ავტოკეფალია ეკუთვნის და ადრე თუ გვიან ექნება. ამაზე მე მგონი არ არის არანაირი გამართი. და ეს უნდა გაკეთდეს, მაგრამ საკითხი არის როგორ კეთდება ეს. აი მე თავარი ეს მინდა თქვა, რამდენად ეხლა ჩვენ კი მესმის აი ეს მხარე რომელიც არის მომხრე ამ ავტოკეფალიის ის ამბობს რომ ყველაფერი არის რუსეთის ბრალი, რუსეთის ეკლესიის ბრალი, იმიტომ რომ მან არ მისცა უარი თქვა რომ მიეცა უკრაინისთვის ავტოკეფალია არ მისცა სხვა გზა აღარ იყო, მაგრამ აი რატო ეხლა რატო გაკეთდა და ზუსტად ამ ფორმით, ამ სახით რატო გაკეთდა? აი ესეც არის ერთი დიდი საკითხი, იმიტომ რომ აი ამ სამ საუკუნეზე მეტი, როდესაც ვთქვათ, რა გზებით მოხდა აი ეს რუსეთის ავტოკეფალიის მოპოვება და რა გზებით მოხდა კიევის მიტროპოლიის დამორჩილება მოსკოვის საპატრიარქოს და ეს კიდე ერთი დიდი საკითხია, მაგრამ ფაქტია, რომ ყველა ეკლესია, მათ შორის მსოფლიო საპატრიარქო და მსოფლიო პატრიარქები აღიარებდნენ ამ რეალობას. ანუ ისინი თვითონ აღიარებდნენ, რომ უკრაინა არის ნაწილი, უკრაინის ეკლესია არის ნაწილი რუსეთის ეკლესიას, სუბოლოო დრომდე ამას აღიარებდნენ და აი ახლა მოხდა სწორედ ის, რომ მსოფლიო პატრიარქმა თქვა, რომ არა, ეს კი ჩვენ ვაღიარებდით, მაგრამ ახლა ჩვენ დავაბრუნეთ ის რეალობა, რომელიც იყო 3 საუკუნის წინ. ნუ კი ბატონო, ახლა კანონისტებთან მე არ ვაპირებ კამათს, მით უმეტეს ბერძენ კანონისტებთან, იმიტომ რომ ახლა კანონიკურად შეიძლება აბსოლუტურად კანონიკური. მე ამაზე არ შემიძლია თქვა, რომ აიცით რა იმანის დაარღვია და არანაირად. შეიძლება აბსოლუტურად კანონი არის, მაგრამ რამდენად სწორი არის ეს სწორედ აი ამ ქრისტიანული განაცახსენით სიყვარულით და ქრისტიანული თქვა ურთიერთდათმობით და ურთიერთ სიყვარულით. რასაკვირველია, მე მგონი ყველანი დამეთანხმებით, რომ ჯობდა რომ ეს ყველაფერი თვითონ მოსკოვის საპატრიარქოს თანხმობით მომხდარიყო. მოსკოვის საპატრიარქოსგან ყოფილიყო ინიციატივა და მით ინიციატივით ერთობლივად ეს რასაკვირველია ამაზე ვთანხმდებით. გამორიცხული იქნება. ეხლა რამდენად ეს შეუძლებელი იყო და რამდენად ეს სწორედ დროული იყო და საჭირო იყო, მე ამას ვერ განსჯი, თუნდაც იმიტომ რომ ალბათ ისტორიაში აფასებს. არა ვარ ეხლა ისეთი სპეციალისტი, მაგრამ აი პირადად ეხლა მე ხშირად მეუბნები რომ მე პრო-რუსული პოლიტიკა ვატარებ, არანაირ პოლიტიკას ჩემი აზრით არ ვაპარებ. იმას ვამბობ რომ ჩემი თავდაპირველად მე აბსოლუტურად მომხრე ვიყავი ამ პროცესების უკრაინის ავტოკეფალური ეკლესია რასახითაც ასე ვთქვათ ჩამოყალიბდა, მაგრამ მე როდესაც გავიცანი სხვადასხვა მოსაზრებებს, მათ შორის იმ ადამიანების, რომლებიც არ გამოირჩევიან რაღაც პრორუსული ან რუსული შოვინისტური, ამით სავსებით ნორმალური ასე ვთქვათ სპეციალისტების, ექსპერტების სწორედ მათ ვინც პოლიტიკურად ასე ვთქვათ ჩემი აზრით სავსებით ნორმალური პოზიცია აქვს, ისინი ამბობენ რომ აი ეს პროცესი სამწუხარო პროცესია თავისთავად და ის არის სწორედ უბრალო ჩვეულებრივი ერთი ჩვეულებრივი მორწმუნესთვის არის საკმაოდ ცუდი დილემის წინაშე აყენებს. ანუ ფაქტობრივად ჩვენ რა მივიღეთ ის რომ რაღაც შუაგულ უკრაინაში რაღაც მორწმუნე დადიოდა ეკლესიაში, მან არც კი იცოდა რომ ეს მოსკოვის საპატრიარქო იყო, შეიძლება ან მას ყავდა მოძღვარი და ასე შემდეგ და ეხლა ის სამწუხაროდ დგება ეს დილემის წინაშე, რომ ის უნდა
ან უნდა გადავიდეს ამ ეკლესიაში, ან არ უნდა გადავიდეს, ან თქვათ მისი მოძღვარი თქვათ გადავა თუ არ გადავა და ჩვენ მივიღებთ, ფაქტიურად უკვე მივიღეთ და ეს იქნება წლები და ათწლეულები, აი ეს ორ ხელისუფლებიანობა, როდესაც ერთ ძალიან დიდ ტრადიციულად მართლმადიდებლურ ქვეყანაში გვაქვს ორი ეკლესია პარალელური, რომლებიც შეიძლება ერთმანეთს ერთი ყოველ შემთხვევაში მეორეს არ აღიარებს, ეს არის თავისთავად სამწუხარო მდგომარეობა, რაც ჩვენ ასევე უნდა გავითვალისწინოთ. მამა ვლადიმერ, თუ შეიძლება თქვენ გითხავთ, თქვენი აზრით ის ძალიან რთული ფაქტი, რაც მოყვა აღიარებას ამ ახალი ორგანიზმისას, ძალიან რთული ფაქტი რეალურად მართლმადიდებლური აღქმისათვის, რომ რუსეთის მართლმადიდებელმა ადგილობრივმა ეკლესიამ შეწყვიტა ევქარისტიული კავშირი და მოხსენიება კონსტანტინოპოლის პატრიარქისა, პირველი იერარქისა, რომელმაც ეს ტომოსი ფაქტობრივად გადასცა უკრაინის ადგილობრივ ეკლესიას და განახორციელა ეს ქმედება. თქვენის აზრით, რამდენად სწორი და საერთო ჯამში ადეკვატური იყო რუსეთის ადგილობრივი ეკლესიის რეაგირება ამასთან დაკავშირებით? მშვიდობის, მადლობთ მოწვევისთვის. საკითხი ისტორიულ ჭრილშია დასანახი და მეტად ფართო და მრავლის მომცველია. მაგრამ კონკრეტულ შეკითხვას, რომელიც თქვენ დასვით, შევეცდებით რუსავე კონკრეტულად უპასუხოთ. როდესაც ასეთ ტექნიკურ საკითხებზე ეკლესიის ისტორიაში უწინაც იყო დავა ადგილობრივ ეპარქიებსა თუ ეკლესიათა შორის, უახლოეს წარსულშიც გვახსენდება იგივე საბერძნეთის ჩვენრომელადის ეკლესიას ვეძახით და კონსტანტინოპოლის ეკლესიას შორის შეწყვეტილი ევქარისტიული კავშირი, რომელიც ღვთისმადლით განიკურნა და აღდგა. მაგრამ პრობლემა კონსტანტინოპოლისავე ნაწილს წარმოადგენდა. დიახ, წარმოადგენდა ერთ დროს, დიახ, დღევანდელი ელადის ეკლესია. მაგრამ პრობლემა ცოტა სხვა ჭრილშია დასანახი. რუსეთის ეკლესიის წმინდა სინოდმა მიიღო დადგენილება არა იმისა, მხოლოდ რომ მათ ევქარისტიული მოხსენება შეწყვეტონ ერთმანეთის, არამედ საკუთარ სამწყსოს აუკრძალა ყველა იმ სამრევლოში ქრისტეს წმინდა ხორცთან და სისხლთან ზიარება, რომელიც ექვემდებარება კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს. ევქარისტიაში მრევლის არათანამონაწილეობა და ქრისტეს წმინდა საიდუმლოსთან არ ზიარება. ეს ეკლესიის ისტორიაში არ მახსენდება, თუ არ არის, რა თქმა უნდა, სქიზმა, იქ 1054 წლის დიდი სქიზმა, როცა ვთქვათ, რომსა და კონსტანტინოპოლის შორის, აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის თანაზიარება, მათ შორის ერისკაცთა დონეზეც შეწყდა, იმიტომ რომ იქ იყო აღმსარებლობითი პრობლემა. დვინის კრების შემდგომ დვინის კრების კი მონოფიზიტებს შორის. ესეც იყო აღმსარებლობითი თვალსაზრისის პრობლემა. ეს არის ერთი მიმართება, რომელიც თქვენ ბრძანეთ რუსეთის ეკლესიის, ასე ვთქვათ, რეაგირება კონსტანტინოპოლის მიერ გადადგმულ ნაბიჯებთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენის აზრით როგორია რუსეთის ეკლესიის რეაქციის შეფასება უკრაინასთან მიმართებაში? უკრაინელ ხალხთან მიმართებაში, რადგანაც ძალიან ბევრს შეიძლება მცდარად კონდეს წარმოდგენილი, რომ უკრაინის ეს ორი ეკლესია, ასე ვახსენოთ, ტექნიკურ ტერმინად ასე გამოვიყენოთ, ანუ ეკლესია, რომელიც ექვემდებარება მოსკოვის საპატრიარქოს 90 ეპისკოპოსის შემადგენლობით მოსკოვის საპატრიარქოს, ფართო ავტონომიის მქონე საეგზარქოსო და მეორე ეგრეთ წოდებული ანუ ონოფრეს ეკლესიისგან განსხვავებული ეგრეთ წოდებული ფილარეტის ეკლესია, რომელიც არის ახლად აღიარებული, ეს გაერთიანებული ეკლესია, როგორც მას ყველაზე უფრო ხშირად ახსენებენ, დაახლოებით 57 ეპისკოპოსით. არ უნდა წარმოიდგინოს ვინმემ, რომ აქ ეთნიკური განსხვავება არსებობს ამ ხალხში, არა, ორივე მხარეზე უკრაინელები არიან, ორივე მხარეზე არიან ადგილობრივი ადამიანები, რომლებიც წარმოშობით, დაბადებით, ცხოვრებით, ეთნიკური თავის ცნობიერებით თუ ცხოვრების წესით არიან აბსოლუტურად ერთნი, ერთ ქვეყანაში მცხოვრებნი. ყველავთან ხვდებით იმაზე, რომ ჭრილობა უნდა განიკურნოს, ყველავთან ხვდებით იმაზე, რომ უნდა იყოს მშვიდობა. ოღონდ რა თქმა უნდა, მშვიდობა ვერ იქნება იძულებითი, მშვიდობა ვერ იქნება სიცრუეზე აგებული ან ქრისტეს სწავლების დევალვირებაზე, რაღაცნაირ დამახინჯებაზე აგებული. მშვიდობა მხოლოდ ქრისტეს შეიძლება იყოს მოპოვებული. ამიტომაც თქვენის აზრით რა შეიძლება გაკეთდეს,
ამ უკრაინის ასე ვთქვათ ადგილობრივი ორი სამწყსოს შესარიგებლად, იმიტომ რომ ეს ახალი ტექნიკური ტერმინიც შერიგებას ემსახურებოდა გაერთიანებული ეკლესია, ასე დაერქვა ამ ეკლესიას. რუსეთის ეკლესია ახლა თქვენ ბრძანდეთ ეგრეთ წოდებულ ფილარეტის ეკლესიას აღიქვამდა როგორც სქიზმატურ გაერთიანებას, მაგრამ დღეს ჩვენ ვართ აბსოლუტურად სხვა რეალობის წინაშე. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ უნდა მოხდეს პოზიციათა შეჯერება და მშვიდობის სული უნდა აღდგეს ქრისტეს წმინდა ეკლესიაში და ვსასწრებთ შემოქმედსა და დამბადებელს, რომ ეს ასე იქნება. მამა გიორგი რაღაც ძალიან დაგვიგვიანდა თქვენთან გადმოსვლა სიტყვით. თქვენი როგორც ასევე სასულიერო პირის, როგორც სრული თეოლოგიური განათლების მქონე პიროვნების შეფასება ძალიან საინტერესო იქნება იმასთან დაკავშირებით, რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესი, რომლის წინაშეც დგას არა მარტო საქართველოს ეკლესია, ყველა ეკლესია. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ეხება ორ, ასე ვთქვათ, უდიდეს ადგილობრივ ეკლესიას მართლმადიდებელ ერთობაში, ეს არის რიგით პირველი კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს აღდარი და ეს არის, ასე ვთქვათ, ზომით და თავისი გავლენით შეიძლება ყველაზე უფრო დიდი რუსეთის ადგილობრივი ეკლესია, მოსკოვის საპატრიარქო, თქვენის აზრით ეს ორ მხრივი კამათი რამდენად აქტიურად უნდა აისახოს სხვა ეკლესიების პირად შიდა საეკლესიო ცხოვრებაზე და მეორე მხრივ რამდენად აქტიური და რამდენად სწრაფი რეაქცია უნდა ქონდეთ სხვა ადგილობრივ ეკლესიებს ამ პროცესებში ჩასართავად. მადლობა მამო, მოგესალმებით. ფიქრობ, რომ რადიკალურად გამოთქმული მოსაზრებები, რომელიც დღეს ისმის ჩვენ საზოგადოებაში, აზიანებს ჩვენი ერის სულიერ კონსოლიდაციას. არაერთხელ აგვინიშნავს, რომ თეოლოგია და ზოგადად საეკლესიო საკითხები ეს ის თემა, რომელზეც აზრის გამოთქმა ძალიან დიდი სიფრთხილით და რაც თავარია სიყვარულით უნდა იყოს ნასაზრდოები. აი მაგალითად მე ვერ გავკადნიერდები და ჩემ თავს უფლებას არასოდეს მივცემ ვისაუბრო მედიცინაზე, ფიზიკა, მათემატიკაზე ან სხვა ზუსტ მეცნიერებებზე, იმიტომ რომ წარმოდგენა არ აქვს, მე მსგავსი განათლება არ მიმიღია. მაგრამ დღეს საქართველოში მომიტევოს ყველამ საწყენად არ ვამბობ ამას. ბოტანიკოსი იქნება, ფიზიკოსი იქნება, მათემატიკოსი იქნება, ფილოლოგი იქნება თუ სხვა და სხვა, ყველა ავტორიტეტულია თეოლოგიაში. აბსოლუტურად ყველა. ყველას ეთქმის თავისი სიტყვა. და არა უბრალო სიტყვა, არამედ რადიკალური სიტყვა. და ვინც მართლა უფრო არა ეთქმის, არამედ ამბობს. ამბობს. ეთქმის რა თქმა უნდა ბრჭყალებში ვთქვი. და აი ამას ეს გვესმის პრესის ფურცლებიდან, მედიიდან და ასე შემდეგ. და აი ამას ისეთ ფაქის და ისეთ სათუთ საკითხზე, რაზეც ახლა ჩვენ ვშელობთ, ხალხში შემოაქვს დაბნეულობა და ალბათ ეს შეკრება სწორედ იმას ემსახურება, რომ ძალისამებრ ჩვენისა გარკვეული სიცხადე შევიტანოთ ჩვენი მოსახლეობის იმ ფენებში, რომელიც დაინტერესებულია ეკლესიის ხვალინდელი დღით. ალბათ არც ერთი სხვა ინსტიტუცია არ არის ისეთი ტრადიციული, როგორიც ეკლესია. თუნდაც ის მაგალითი, რაც თქვენ ბრძანეთ ბატონო ლევან, რომ კონსტანტინოპოლმა 3 საუკუნის წინანდელი დოკუმენტი მოიხმო, მაშინ, როდესაც მუშაობდა უკრაინის ახლა დაარსებული ეკლესიისათვის ტომოსის გადაცემაზე, არა? ძალიან აი მე პირადად არ მახსენდება სხვა რომელიმე ინსტიტუცია, რომელსაც შეუძლია ასეთი წინარე საუკუნეების დოკუმენტზე დაყრდნობით რაიმე მოქმედება განახორციელოს თუ არა ეკლესია და რატო ვამბობ ამას. მოდით მოვიყვან ისეთ მაგალითს ყველასათვის ისეთი ხელშესახები და მარტივად გასაგები რო იყოს, როგორ იღებდა ეკლესია გადაწყვეტილებას მაშინ, როდესაც ის იყო ახალშობილი. მოციქულების პერიოდში და მოციქულებრივი მამების პერიოდში. აი ძვირფას მაყურებლებს მივმართავ, რომ იყო ვინც არ იცის თქვა იმისთვის, ვინც იცის შევახსენოთ, იყო ესეთი გაუგებრობა ეკლესიაში, თქვენ მოგეხსენებათ პატივცემულო მამებო ბატონ ლევან, რომ გაიყო აზრი ორად ეკლესიის პირველი იერარქებს შორის. ნაწილი თვლიდა, რომ წარმართებს, რომლებიც წარმართობიდან შემოვიდნენ ქრისტიანობაში, რომ ცხონებულიყვნენ, რომ მონათლულიყვნენ, აუცილებლად მოსეს რჯული უნდა შეესრულებინათ, წინადაცვეთა შეესრულებინათ და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე ნაწილი ეკლესიისა თვლიდა, რომ ეს არ იყო სავალდებულო და ნათლისღება საკმარისი იყო. ორივე ნაწილი წარმოადგენდა მოციქულებს ან მოციქულებრივ მამებს. რა უნდა ექნა ეკლესიას?
რაღაცა ფორსირებულ რეჟიმში ან ერთმანეთისთვის შეურაცხყოფა უნდა მიეყენებინათ, ან იარლიკები მიეწებებინათ, რომ აი შენ რახან ასეთული ასეთი ხარ, ან შენ რახან ისეთული, არა. ეკლესიამ ძალიან მარტივად გადაჭირა ეს საკითხი, დასხდნენ და იმსჯელეს. აი ამ დასხდომას და მსჯელობას, როგორც მოგეხსენებათ, ეწოდებათ მოციქულების კრება, ხო, რომელიც დაახლოებით 50 წელს გაიმართა და მიიღეს რაღაცა გადაწყვეტილება. მაგრამ ეს არ მომხდარა, არავინ ავალდებულებდა ეკლესიას, არც მაშინ და დღესაც ვერავინ დაავალდებულებს, რასაკვირველია, რომ ეს მოეხდინა ძალიან სწრაფად. თუ არა და მოხდებოდა რაიმე ტრაგედია. ანუ ჩვენი მაყურებლებისთვის რომ იყოს საცნაური, ეკლესია ყოველთვის ნებისმიერ საკითხზე მსჯელობდა და ეს მსჯელობა იყო კრებსითი და დროში გაწელილი. აბსოლუტურად უსამართლოა იმის მტკიცება, რომ დღეს არა აქვს მნიშვნელობა ეს საქართველოს ეკლესია იქნება თუ სხვა რომელიმე ადგილობრივი ეკლესია, აი ესეთ ფაქის, ესეთ მტკივნეულ საკითხზე, ზოგისთვის მტკივნეულ, ზოგისთვის თქვა ძალიან სასწრაფოდ, მე პირადად ჩემი პირადი სუბიექტური აზრია ეს, რასაკვირველი და არანაირად არ წარმოადგენს საქართველოს ეკლესიის პოზიციას, რომ მე რიგითი მღვდელმსახური ვარ, ძალიან მიხარია და გულშემატკივრობ უკრაინელ ხალხს, აგერ მამაოც ბრძანდება ჩვენთან ერთად, ესე ძალიან სასიხარულო მოვლენა არის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ერთგვარი მომიტევეთ მკვეთრი გამოთქმისთვის და ბჭყალებში ზეწოლა უნდა განვახორციელოთ ჩვენი წმინდა სინოდის მიმართ, რომ ისინი სასწრაფოდ დასხდნენ და გადაჭრან ეს საკითხი. ამ საკითხს ყველა ადგილობრივი ეკლესია აუცილებლად შეაფასებს, აუცილებლად გადაჭრის, მაგრამ ამას გააკეთებს ისე, როგორც ეს საეკლესიო წესია. როგორც ამას საეკლესიო კანონიკა, საეკლესიო სიბრძნე და სიყვარული ვკარნახობს და არა ისე, როგორც მე მინდა, ან როგორც სხვა ვინმე სუნდა. ძალიან დიდი მადლობა ამ დაგვარესთი შეკუმშულად დადებითად გადმოცემისთვის ამ საკითხისა. თქვენის აზრით, მამა გიორგი, ძალიან სწორია ის მდგომარეობა, რომ ეკლესიები ფრთხილობენ და ეკლესიის უძველეს თვისებას წარმოადგენს ის, რომ ვცდილობთ შეუმოწმებელი არაფერი შევთავაზოთ ჩვენ შვილებს. განსაკუთრებით იერარქები, რომლებსაც პირდაპირ პასუხისმგებლობა აქვთ ღვთის წინაშე აღებული, რომ ყოველთვის შემოწმებულ, ასე ვთქვათ, მართალ სწავლებას მიაწვდიან საკუთარ სამწყსოს. სწორედ ეს გახლავთ ეკლესიის მთავარი დანიშნულება, რომ მან იზრუნოს ადამიანების სულების გადარჩენას. მან იზრუნოს იმაზე, რომ მისი არც ერთი წევრი არ წარწყმდეს, არამედ კონდეს ცხოვრება საუკუნო. და როგორ შეიძლება აი ამ ეკლესიის მთავარი მისიონერული ფუნქციის განხორციელება ფორსირებულ, დაჩქარებულ პირობებში. ეს ყოვლა წარმოუდგენელი იქნება. თუ კი ეკლესიამ გადაუმოწმებელ ინფორმაციაზე დაყრდნობით, კიდევ ვიმეორებ, სასწრაფო წესით, ნაჩქარევად, რაიმე გადაწყვეტილება გამოიტანა და ეს გადაწყვეტილება არ იქნება ადეკვატური, ეს ძალიან უარყოფითად აისახება ეკლესიის მრევლზე, ეკლესიის სამწყსოზე, ჩვენს მოქალაქეებზე. ეს სწორედ აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რატომაც არ ჩქარობენ დანარჩენი ადგილობრივი ეკლესიები, რომ თავიანთი სინოდალური დადგენილებები გამოსცენ უკრაინის ახლა დაარსებულ ეკლესიასთან მიმართებაში. ისინი ამას აკეთებენ სიყვარულიდან გამომდინარე. ისინი ამას აკეთებენ პირველ რიგში საკუთარი სამწყსოსადმი ზრუნველობიდან გამომდინარე, ისევე როგორც იქცევა ჩვენი წმინდა ეკლესია, გულისხმობ საქართველოს ადგილობრივ ეკლესიას, რაც სავსების სწორად მიმაჩნია და მართებულად. ძალიან დიდი მადლობა, მამა გიორგი. მე და ჩვენს ტელემოყურებელსაც შევახსენო, რომ ეკლესიაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მემკვიდრეობითობის პრინციპი. განსაკუთრებით აუცილებელია იმ ჯაჭვის დაცვა, რომელიც მოციქულთაგან უწყვეტად მომდინარეობს და სწორედ ამაზე დაყრდნობით, ამ ჯაჭვთან გაერთიანებით ხდება მოხერხება იმისა, რომ ჩვენ ყველანი შევადგენთ ერთ ეკლესიას. თუ ჩვენ არ წარმოვადგენთ ამ მოციქულთა ხაზის ნაწილს, მაშინ ჩვენ ვერ ვიქნებით ერთნი. აქედან გამომდინარე, აუცილებლად უნდა იქნას გათვალისწინებული ის, რომ დღეს, როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ, მამა გიორგი და რაღაც საოცარია ხოლმე საზოგადოებაში ძალიან ხშირად ისმის სიტყვები პური მეპურემ გამოაცხოს და ამ დროს მეპურის მაგივრად წომში ხელს ურევს ყველა. რამდენად სწორია სხვა ეკლესიების დამოკიდებულება და აი ეს სიფრთხილე, რომელსაც ისინი იჩენენ ამ საკითხისადმი. მოდი ასე ვთქვათ, ეს ამას ვერ უწოდებ ერთ ზედმეტ სიფრთხილეს,
საერთოდ სიჩქარეზე ლაპარაკი არასწორი მგონია, იმიტომ რომ ეს არის ჯანსაღი პროცესი, რაც დღეს მიმდინარეობს. არც უკრაინის ეკლესიის მხრიდან არ ყოფილა არანაირად მოლოდინი იმისა, რომ კონსტანტინოპოლის აღიარების შემდეგ მეორე დღეს ყველა ეკლესია იტყოდა, რომ ხო, ჩვენც ყველანი ვაღიარებთ ამას. იმიტომ რომ ეს არის ჯანსაღი პროცესი, რაც მიმდინარეობს, მათ შორის საქართველოს ეკლესიაში, ყველა ეკლესიაში, ახლა ნამდვილად არ ვიცი, რომელი გამოიტანს სინოდალურად ადგენილებას და რომელი გამოხატოს პირველი საკუთარ პოზიციას და რომელი მეორე, მაგრამ ყველა ეკლესიაში ეს ჯანსაღი პროცესი მიდის, რადგანაც პროცესი სულ ეხლახანს დასრულდა კონსტანტინოპოლში, ფაქტობრივად რამდენიმე კვირაა რაც დასრულდა და ამ ყველაფერს სჭირდება რაღაც დრო, თუნდაც წმინდა სინოდის კრებისათვის, თუნდაც მღვდელმთავართა აზრთა შეჯერებისათვის და ეს სრულიად ლოგიკური და სრულიად ჯანსაღი არის ჩემი აზრით. საქართველოს ეკლესიას რაც შეეხება, არასწორია საუბარი იმაზე, რომ საქართველოს ეკლესიამ დაიგვიანა რაღაცაზე პასუხის გაცემა. საქართველოს ეკლესიას ნამდვილად არ დაუგვიანია არაფერი, ეს არის იმ პროცესის ნაწილი, რაც ზოგადად უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიას ახლავს თან, თუმცა რა თქმა უნდა, საქართველოს ეკლესიამ უნდა თქვას პასუხი. საქართველოს ეკლესიას უნდა ქონდეს ზომიერი დამოკიდებულება ამ დროსთან დაკავშირებით, როდის იტყვის პასუხს, თუმცა პასუხი ვერ იქნება, ასე ვთქვათ, ზომიერი, ისე რომ არც ერთ მხარეს არ ეწყინოს ბრჭყალებში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გასაცემია პასუხი იმაზე, უკრაინის ეკლესიას ცნობს საქართველო თუ არ ცნობს. თუ კი ცნობს, რა თქმა უნდა, იქნება ეს უთანხმოების საბაბი რუსეთის ეკლესიასთან, თუმცა რუსეთის ეკლესიასთან საქართველოს ეკლესიას იმდენი რამ აქვს უთანხმოების საბაბად, იმდენი რამ შეგვიძლია დავასახელოთ აფხაზეთის ცხინვალის საეკლესიო იურისდიქციის საკითხები, ხო, რომ ცოტა არასწორად მეჩვენება საუბარი შიშზე, თუ რა შეიძლება რუსეთმა უფრო მეტი ქნას. როდესაც მოსკოვის საპატრიარქო ისევ და ისევ საქართველოს საჭეთ მკრობელს არ იხსენიებს სრული ტიტულით, ნიშნავს ეპისკოპოსს ცხინვალში, აფხაზეთში და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის ნიშანი იმისა, რომ ჩემი აზრით რუსეთისგან ამაზე მეტი, უკვე ოფიციალურ დონეზეც არის უკვე ეს ყველაფერი ნათქვამი, ამაზე მეტი უბრალოდ შეუძლებელია, რომ რაიმე ცუდი მოხდეს საქართველოს ეკლესიისთვის. თუმცა რაც შეეხება ამ პროცესს, ისე რომ მიუბრუნდეთ, არასწორია საუბარი იმაზე, რომ დაიგვიანა საქართველოს ეკლესიამ, თუნდაც ამის გამო, რომ არის 57 მღვდელმთავარი, რომელთაც ჭირდებათ პირველ რიგში ინფორმაციების მიღება. ლოგიკურია, რომ მათ შორის აზრთა შეჯერებას ჭირდება რაღაც გარკვეული დრო, ჭირდება გარკვეული პროცესი. რა თქმა უნდა, არასწორია მოხდეს რაიმე ზეწოლა საქართველოს ეკლესიაზე, თუმცა ჯანსაღი პროცესის ნაწილია ისიც, თუ კი ვიღაცა რაღაც სამრევლოს გარკვეული წევრები, თეოლოგები თუ სხვადასხვა ადამიანები თავიანთ აზრს მიაწვდიან სინოდის წევრებს, იგივე ეპისკოპოსი გამოიკითხავს აზრს საკუთარ ეპარქიაში, ხომ, გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში. ესეც ჯანსაღი პროცესია. ზეწოლა რა თქმა უნდა გაუმართლებელია. და სრულიად ლოგიკურია, რომ ეს ამ ადამიანებმა პირველ რიგში უნდა მიიღონ ინფორმაციები, სწორი ინფორმაციები და არა მითები, რომლებიც სამწუხაროდ დღეს არის საქართველოში გავრცელებული და შეიძლება სასულიერო იერარქიაც იმეორებდეს ამ მითებს და ეს ყველაფერი არის დასაწმენდი, მოდი ასე ვთქვათ, და ამის დაწმენდა არის შესაძლებელი მხოლოდ და მხოლოდ იმით, რომ ინფორმაციული ვაკუუმი არ იყოს საქართველოში, სწორად იყოს მიწოდებული ინფორმაცია პირველ რიგში მღვდელმთავართათვის, რომ შემდეგ მღვდელმთავრებმა და წმინდა სინოდმა მიიტანონ ეს ინფორმაცია ხალხამდე და ამ სწორი ინფორმაციის და არა მითების საშუალებით მიიღონ ის გადაწყვეტილება, რომელიც იქნება სასარგებლო მართლმადიდებელი, სრულიად მართლმადიდებელი ეკლესიის. მამალევან, თუ შეიძლება ორ რაღაცას დავაზუსტებ, რაც თქვენ თქვით, ანუ ერთი საკითხი ის, რომ ჩვენი წმინდა სინოდის მიერ მიღებული გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ ამ საკითხზე ვიმსჯელებთ, ოღონდ ვიმსჯელებთ მომდევნო სხდომაზე, ეს იყოს სწორი, იქიდან გამომდინარე, რომ ინფორმაცია და ზოგადად პროცესი ჯერ არ არის, ასე ვთქვათ, დასრულებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნაწილია კიდევ დასაზუსტებელი და მეორე საკითხი რისი დაზუსტებაც თქვენთან მინდოდა ის, რომ ამ ინფორმაციის შეიძლება ერთის მხრივ რაღაცამ ვაკუუმი უწოდოს, როგორც თქვენ უწოდეთ, მეორე მხრივ შეიძლება სიჭარბე უწოდოთ, იმდენად ბევრი ინფორმაცია მოდის სხვადასხვა მხრიდან და იმაში აბსოლუტურად დაგეთანხმებით, რომ ინფორმაცია არის დასაწმენდი. ან უნდა გაირკვეს საბოლოო თემატიკა
და ამის შემდგომ შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ ის უეჭველი პასუხი მიღებული, იმიტომ რომ სწორი პასუხი მიღებას სჭირდება სწორი ინფორმაცია. აი ამ ორ საკითხს ძალიან მოკლედ და შეჯამებულად თუ გასცემდით პასუხს. კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, რომ მაშინ, როდესაც საქართველოს ეკლესიაში დეკემბერში გაიმართა წმინდა სინოდის სხდომა, არ იყო პროცესები დასრულებული. დღეს უკვე დასრულებულია პროცესი კონსტანტინოპოლში და ტომოსი არის ნამდვილად დასრულება ამ პროცესისა, რომელზეც არის კონსტანტინოპოლის სინოდის წევრთა ხელმოწერა, თუმცა მაშინ, როდესაც ჩატარდა საქართველოში მღვდელმთავართა კრება, ეს პროცესი არ იყო დასრულებული და უკრაინაშიც არ იყო მოლოდინი იმისა, რომ კონსტანტინოპოლს ვინმე დაასწრებდა აღიარებას. ასე რომ ის რომ დეკემბერში არ მოხდა უკრაინის ეკლესიისადმი რაღაც დადებითი პოზიციების გამოხატვა, ეს არ ნიშნავს არაფერს. უფრო მეტად პრობლემა არის ეს, რომ ჭარბადარი ინფორმაციები და ამ ინფორმაციების ძალიან დიდი ნაწილი არის აგებული მითებზე, რომელიც სინამდვილეში სიმართლისგან ძალიან შორს არის. და რაშიც საკმაოდ დიდ როლს ასრულებს მედია, რომელიც სამწუხაროდ ძალიან გაუცნობიერებლად ემსახურება ხოლმე რაღაც ინფორმაციების დამახინჯებას იმის გამო, რომ ხშირად ჟურნალისტებს, რომლებიც სამწუხაროდ რელიგიურ თემატიკას აშუქებენ, არ აქვთ შესაბამისი კომპეტენცია, რომ გააშუქონ რელიგიური საკითხები. ერთი საკითხი, რომელზეც ასევე მინდოდა თქვენთან მესაუბროთ, ძვირფასო სტუმრებო, ეს არის ესეთი, რომ თითოეულმა თქვენგანმა ძალიან ხაზგასმით აღნიშნა მართლმადიდებლური ცნობიერების ის ნაწილი, რომ ყველაფერში უნდა იყოს მშვიდობის მოძიება, უნდა იყოს ქრისტიანული ერთობისა და სიყვარულის ძიება. და თავად მსჯელობაც და უთანხმოებაც ეკლესიაში არ უნდა გახდეს განხეთქილების და ახალი პრობლემების გაჩენის მიზეზი. ამასთან დაკავშირებით ჩვენი ეკლესიის, რა თქმა უნდა, ჩვენი ადგილობრივი ეკლესიის პოზიციაზე მსჯელობდით და ითქვა ხაზგასმით ის, რომ არა მარტო ჩვენ ეკლესიაში, არამედ ყველა სხვა ადგილობრივ ეკლესიებშიც არსებობს გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა ამ ახალ ძალიან დიდ და ძალიან მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, რომელიც უჩვენებს, რომ ეკლესია ცოცხალია და მასში კიდევ უამრავი პროცესი მიმდინარეობს. თავად კონსტანტინოპოლის ეკლესიის მაღალი იერარქებს შორის არ არსებობს შეიძლება სრული თანხმობა და ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე მსოფლიოში აღიარებული ცნობილი ღვთისმეტყველის კალისტოს უეარის მიტროპოლიტის სიტყვები შეგვიძლია მოვიყვანოთ ნიმუშად, რომ მიუხედავად დიდი პატივისცემისა, ჩემი მღვდელმთავრისადმი, მსოფლიო პატრიარქ ბართლომეოსისადმი, მე არ ვეთანხმები ამ საკითხში მას, რომ მან ესე ვთქვათ, არ ეთანხმება არა იმაში, რომ უკრაინა უნდა იყოს ავტოკეფალური, არამედ იმაში, რომ ეს საკითხი ასე ერთბაშად შეიძლება ყოფილიყო გადასაწყვეტი. აიწყოს ისიც, რომ იგივე პიროვნებამ საქართველოში ფოთში ვიზიტისას აბსოლუტურად სხვა რამ თქვა ამ საკითხთან დაკავშირებით და რომლის ვიდეო ჩანაწერიც არსებობს. ბატონ ლევან, რამდენად სწორია ამ არასაეკლესიო ინსტრუმენტებით საეკლესიო თემატიკის გადაწყვეტის მცდელობა. თუნდაც საერო ვადების დაწესება, ასე ვთქვათ, საეკლესიო საკითხების დასრულებისათვის. ხო, ჩემი აზრით ეს არ არის სწორი და აქ მე გამოყოფთი ერთ საკითხს, რომ ხშირად ამბობენ ჩვენი ოპონენტები, ჩემი ოპონენტები ამბობენ, რომ აი რუსეთის ეკლესია ეს არის რუსული პოლიტიკის, ასე ვთქვათ, სამსახურში. რომ იქ არის რუსეთის უშიშროება, წარმართავს იქ ყველაფერს. საბჭოთა კავშირში, ვთქვათ, მღვდელმსახურები და მთელი ეკლესია იყო, ასე ვთქვათ, გადაქცეული უსაფრთხოების კგბ-ს ბუდეთ და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან რთული მტკივნეული საკითხი, მაგრამ ამ საკითხის ასე ცალსახად გადაწყვეტა არ შეიძლება. აი იგივე კალისტოს ვეარი ამბობს, რომ ზოგიერთი რამე არ მომწონდა საბჭოთა კავშირის ეკლესიაში როგორ ხდებოდა, თქვათ, რა გადაწყვეტილებას იღებდა მღვდელმთავრები, მაგრამ მე თვითონ არ ვიყავი იმ მდგომარეობაში, მე არ გამევლია ის საშინელებები, რაც იქ იყო, მე არ მაქვს უფლება, რომ ეს გამსაჯო, ხო? ასევე ახლა ჩვენ რუსეთის ეკლესიაზე, როდესაც საუბრობთ, თქვათ, ხო, კი შეიძლება ეს ყველაფერი გარკვეული სიმართლე ამაში იყოს, რომ რუსეთის პოლიტიკა, აგრესიული პოლიტიკა იყენებს ასევე როგორც ინსტრუმენტად ეკლესიას, მაგრამ ეკლესია მაინც არ შეიძლება დავიყვანოთ მხოლოდ აქამდე. იმიტომ რომ რუსეთის ეკლესია არის ძალიან დიდი ეკლესია, იქ არის უამრავი მორწმუნე, უამრავი პატიოსანი მღვდელი, უამრავი თეოლოგი და ასე შემდეგ, ამიტომ ესე ერთი ხელის მოსმით იმის თქმა, რომ რუსეთის ეკლესია ეს არის რაღაც საშინელება და მეორე მხარეს არის რაღაცა ნათელი, თქვათ, მოსკოვის
რუსეთის პატრიარქი არის თქვათ სიბნელე და სოფლიო პატრიარქი არის რაღაც ნათელი, რომელიც ისა, აი ეს არის იმდანად გაუბრალოება არის მდგომარეობის, რაც სწორედ ქრისტიანებს, ჩემი აზრით, ქრისტიანებს არ შეფერით. ქრისტიანების ასე თქვათ, ქრისტიანმა სწორედ უნდა დაინახოს სამყარო მთელი თავის სირთულით, მთელი თავის ასე თქვათ არაერთ გვაროვნებით, მრავალფეროვნებით და აი იგივე მე მინდოდა რის თქმა მინდოდა რომ ჩვენი ოპონენტები გვეუბნებიან რომ აი თქვენც ამბობთ რომ რუსეთის ეკლესია თქვათ აგრესიული ასევე არა მარტო რუსეთის სახელმწიფო საქართველოს მიმართ აგრესიული რუსეთის ეკლესიაც და თქვათ ისინი შედიან აფხაზეთში თავისი მღვდელმთავრებს თუ ვიღაცას აგზავნიან მაგრამ იცით რა არის აი რუსეთის ეკლესია ოფიციალურად აღიარებს რომ საქართველოს ეკლესიის კანონიკურ ტერიტორიას და ამას თავისი შედეგები აქვს აი მაგალითად ახალგორის რაიონში ჩვენ ვიცით რომ არის ჩვენი მღვდელმთავარი ვიცით რომ ამ მღვდელმთავარია უაღრესად სათნო ადამიანი რომელსაც ყავს იქ მრევლი და სწორედ ხერხდება ის რომ ეს ჩვენი მღვდელმთავარი ახერხებს გადასვლას იქით გადმოსვლას მას ყავს მრევლი მათ შორის ეთნიკური ოსები ჩვენი თანამემამულეები ეს არის ერთ-ერთი ხიდი არის რომელიც არის თქვათ რომელიც ჯერ კიდე არ ჩამტყდარა რომელიც არის ჩვენი მომავლის იმედი რომ ჩვენი თქვათ ძმებთან ოსიეროვნების ჩვენ თანამოქალაქეებთან იგივე აფხაზებთან რომ ვინარჩუნებთ ამ კავშირებს აი წარმოიდგინეთ ახლა ჩვენ ხვალ რომ ჩვენმა ეკლესიამ აღიაროს უკრაინის ეკლესია რუსეთის ეკლესია გამოაცხადებს შეწყვეტს ჩვენთანაც ევქარისტიულ კავშირს მე მგონი არ გაუჭირდება ხო სოფლიო საპატრიარქოსთან შეწყვეტა ჩვენთან მე მგონი არ გაუჭირდება გამოუშვებს ჩვენ იმ ეპისკოპოსსაც გამოუშვებს ჩატყდება ეს ყველა ბოლომდე ჩავტეხავთ ამ ყველაფერს იგივე ჩვენი თანამემამულეები ზოგი ამბობს 800,000-ს რუსეთის ტერიტორიაზე ზოგი ამბობს 500,000 რა მნიშვნელობა აქვს ისინი დადიან რუსეთის ეკლესიაში ეს ისიც ჩატყდება ანუ თქვათ მათ ეტყვიან რომ ან აქ იარეთ და ან საქართველოში რო ჩახვალთ ან იმ ეკლესიაში იარეთ ამ ეკლესიაში აი ეს ყველაფერი გატეხვა და ჩატეხვა ძალიან ადვილია და ჩემი აზრით ძალიან კარგად უნდა დაფიქრდეს ჩვენ თვითონ უნდა დავფიქრდეთ და ჩვენი ეკლესია როგორ როდის და რა გადაწყვეტილებას მივიღო. ერთი რაშიც ვერ დაგეთანხმებით, ბატონ ლევან, ეს არის ის რომ ერთია რომ ეს შეიძლება ხერხდება ახალგორში, მაგრამ იგივე ვერ ხერხდება აფხაზეთში. ახალგორში ძალიან კრიტიკული პროცესი. და იქაც ხერხდება ეს ძალიან ადვილად. შეიძლება საკათედრო ტაძარი, რომელიც აკურთხა ალანის ეპისკოპოსმა. კაცო, გეთანხმები. ამაზე მეტი. მაგრამ საქმე ეს არის. მაგრამ მეორე ახლა აქ ცოტა სხვა პრობლემებია, ჩემის აზრით. არც ის არ არის მთლად სწორი რომ სრული ხასუსом სრული ტოლობის ნიშანი ისმება ხოლმე ჩვენს აფხაზეთის სამაჩაბლოს რეგიონს შორის და უკრაინას შორის რადგანაც ეს ორი სამართლებრივადაც აბსოლუტურად განსხვავებულია აბსოლუტურად და ეთნიკურადაც განსხვავებული სივრცე იყო და თვითცნობიერებითაც განსხვავებული სივრცეები იყვნენ ალბათ ერთმანეთისგან, იმიტომ რომ ეს იყო ტერიტორია, რომელიც ყოველთვის იყო აღიარებული საქართველოს ტერიტორია და რუსეთი ძალიან მკაფიოდ აკეთებს ამ ყველაფრის ანექსირებას, ხოლო უკრაინის შემთხვევაში ის იყო ტერიტორია, რომელიც საერთაშორისოდ, საეკლესიოდ აღიარებული იყო სწორედ რუსეთის სივრცედ და ამ შემთხვევაში უკვე რუსეთი კარგავს საკუთარ საეკლესიო ტერიტორიას. არა, უკაცრავად მე რასაკეთებ მესმის და ამ ანალოგიას ბოლომდე მდგომარეობდა მე არა პირიქით ვსაუბრობდი არამედ ეკლესიაში რამდენად სწორია მეთქი რომ ცდილობენ საერო ინსტრუმენტებით შემოიტანონ და საერო ხერხებით თქვათ პოლიტიკური ხერხებით მოახდინონ საეკლესიო გადაწყვეტილებების მიღება ეს თუ სწორია რასაც დღეს ხშირად ვხედავთ ამის მცდელობას ხო მე სწორედ ამის თქმა მინდა რომ ჩემი აზრით ეს არ არის სწორი არ არის სწორი და ჩვენ უნდა შევეცადოთ რომ ეს ასე თქვა პირდაპირ ეს არ გადმოვიტანოთ საეკლესიო სივრცეში და მე იმის თქმა მინდა რომ ვიცით რა აი რუსეთმა როგორც სახელმწიფომ რო აღიარა სწორედ ეს აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი როგორც დამოუკიდებელი ქვეყნები მოსკოვის საპატრიარქომ არ აღიარა თქვა ანუ ეს თავისთავად ჩვენთვის დადებითი მოვლენაა იმ გაგებით რომ როდესაც არც რუსეთი არ აღიარებს ამ რეალობას და არც არავინ არ აღიარებს და
ახვალეს სიტუაცია შეიძლება შეიცვალოს. საეკლესიო კუთხით ეს ცოტა უფრო რთული ფაქტობრივად წარმოუდგენელიც იქნება, მაპატიეთ, ბოდიშ ვიხდი ბატონო ლევან რომ შეგეჭერით, იმიტომ რომ არანაირი საფუძველი, ვერანაირი ბუნებაში საფუძველს ვერ ნახავს მოსკოვის საპატრიარქო, ნუ ჩვენ გულისხმობთ უარეს შემთხვევაში და უკიდურესად უარყოფით შემთხვევაში, რომ თქვათ იქ რომელიმე საეკლესიო ერთეული იცით ჩვენ იმასაც არ ფიქრობდით რომ რუსეთმა ყველაფერს აღიარებდა მაგრამ რუსეთმა ესეთი ლოგიკას მიმართა რახან თქვენ კოსოვო აღიარებთ დასავლეთმა ჩვენ ამას თუმცა იგივე შეიძლება ვერ გაბლოკოს დიახ კოსოვო ზუსტად იგივე შეიძლება თქვას მე რას ვამბობ ამან ამას არ მოიწონს მე ხა არ ვამბობ იმიტომ რომ ამის გამო რაღაც უნდა მოვიმოქმედოთ მე იმის თქმა უბრალოდ დაუბრუნდებით თქვენ კითხვას ეს შეიძლება არ არის ესეთი მნიშვნელოვანი რომ ჩემი აზრით ესეთი უშუალოდ გადატანა პოლიტიკურიდან გადატანა უშუალოდ საეკლესიო საქმეებში უბრალოდ არ არის სწორი. საკითხი რომელზეც ვსაუბრობთ არის ის რომ ეკლესიაში და ჩვენ დღევანდელი შეკრებაც ამას ემსახურება რომ რაც შეიძლება მეტი ერთსულოვნება ჩამოყალიბდეს ეკლესიის წიაღში და მრევლში ნებისმიერ ახალ თუ ძველ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ ვხედავთ აგრეთვე იმას რომ უამრავი ადამიანი ჯერჯერობით თავს იკავებს პოზიციების საბოლოო დაზუსტებისგან და ძალიან არასწორია ჩვენ არ ვართ მობილი გამოთქვა რომ მოვიშველიოთ რომ კარგი შედეგი შეიძლება მივიღოთ რაღაცა ცუდი ხერხებით და შედეგი ნამდვილად არ ამართლებს საშუალებებს ეს ნამდვილად საეკლესიო ცნობიერების ნაწილია და მე როგორც მავლადიმერ თქვენთან გადმოვიდეთ შეიძლება ამ კითხვით იმასთან დაკავშირებით რომ რამდენად სწორია ამ პირობითად შეურაცხყოფას არ ვაყენებ პოლიტიკოსებს და პოლიტიკურ სივრცეს, მაგრამ პოლიტიკური ინსტრუმენტების, პოლიტიკური ჟღერადობის ჩართვა საეკლესიო, ასე ვთქვათ, ამ ურთიერთობებში და საეკლესიო სიტყვათ ხმარებაში თუ ასე შემდეგ. კი ბატონო. აი ეს ფაქტობრივად შეიძლება ითქვას უკვე იურიდიულ ტერმინად დააქცეული სიძულვილის ენის გამოყენება, გაქეზება და დაჩქარება რამდენად მართებულია. მამარჩევ ფიქრობ რომ პასუხი ცალსახაა იმიტომ რომ როცა ჩვენ საუბრობთ ქრისტეს ეკლესიაში მიმდინარე პროცესებზე შეუძლებელია რომ აქ რაიმე სახით სიძულვილზე შფოთზე და შემდეგ დაყრდნობით ურთიერთობდეთ თუნდაც განსხვავებულ და რადიკალურად განსხვავებულ შეხედულების მქონე ადამიანებთან ეს ყველაზე სამწუხაროა ჩემი ხედვით, რაც ჩვენს რეალობაშია. ნუ გასაგებია, რომ ჩვენ საომარ ვითარებაში ვართ რუსეთის ფედერაციასთან, საომარ ვითარებაშია უკრაინაც ამ შემთხვევაში და რაღაცა პოლიტიკური თვალსაზრისით ერთი ბედის ქვეყნები ვართ. მაგრამ საეკლესიო ცხოვრება არის სულ სხვა. ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ჩვენი ეკლესიის წიაღშიც როგორც ერთ მხარეს უგულისხმობ იმ ადამიანებს, რომელნიც თვლიან, რომ ყისიერად სასწრაფოდ უნდა მოხდეს ჩვენი ეკლესიის წმინდა სინოდის მიერ აღიარება მახალი რეალობისა, რომელიც კონსტანტინოპოლის პირველ საყდარმა შემოგთავაზა და მეორე მხრივ თქვა ის ადამიანები, რომელიც საუბრობენ, რომ საერთოდ არ უნდა მოხდეს. ეს ამ ყველაფრის აღიარება. აი ეს ორივე მხარე მათი თანამოაზრენი ხშირად ერთმანეთის მიმართ ძალიან ისეთი მკვახე და შეურაცხმყოფელი განცხადებებით გამოდიან მათ შორის ეპისკოპოსების მიმართ, რაც ქრისტეს მიერი სულისაგან საერთოდ დაცლილი მდგომარეობად გვეჩვენება, იმიტომ რომ აი გვახსოვს მაცხოვრის საუბარი სამარიტელ დედაკაცთან, ხო? არც ამას მთასა, არც იერუსალიმს, არამედ თაყვანისმცემდნენ მამასა სულითა და ჭეშმარიტებით და ეკლესია ყოველთვის სულითა და ჭეშმარიტებით განსჯიდა მათ შორის საკუთარ თავსაც და ეს არის ჩვენთვის ამოსავალი წერტილი. ყველგან, ყოველთვის და ყველაფერში სიყვარული. დაურთავთ ერთსაც რომ ჩვენში სამწუხაროდ კლიშეებით საუბარი ძალიან პოპულარულია და ხშირად ერთმანეთს მივაწერთ პრორუსულობას, პროდასავლურობას და ასე შემდეგ. მეტად გულსატკენი ალბათ ჩვენი ძმებისათვის, დებისათვის, რომელთა აზრით შეიძლება იყოს ჩვენგან განსხვავებული, რომ რაიმე კლიშე და იარლიყი
მოუგონო თქვა ეძახო ადამიანს პრორუსი, როცა შეიძლება უბრალოდ მას ჰქონდეს რაღაც განსხვავებული აზრი ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. ასე რომ მთავარი ჩვენ უნდა ამოვიდეთ იმ ქრისტიანული სულისაგან, რომელთაც ეკლესიას უცხოვრია და უსაზრდოვია დღევანდელ დღემდე და ჩვენთვის მთავარი ღირებულება უნდა იყოს რაღაც ტექნიკური პრობლემის გადაწყვეტა, არამედ ადამიანი, რომელიც არის უმთავრესი ღირებულება სახარების სიბრძნითა და ქრისტეს ეკლესიის სულით. პოლიტიკა მუდამ თქვენის ნებართვით დავუმატებ მამარჩი. ყოველთვის დღიდან ეკლესიის დაარსებისა ხას უსმევ სულთმოფენობის მეორე დღესვე შეიძლება ითქვას, ცდილობს რომ ჩაერიოს ეკლესიის საქმეებში. ეს ის რეალობაა, რომელსაც ჩვენ ვერ გავექცევით. ჩვენზეა დამოკიდებული არა მარტო სამღვდელოებაზე, არამედ მრევლზეც, რამდენად მოუშვებთ ამასოფლის სულს ჩვენთან. დაფუძნდა თუ არა ეკლესია, მალევე ეკლესიის დამფუძნებლები დაიბარეს იმ დროინდელ პოლიტიკურ ორგანოში, არა? და გამოკითხეს, რას აკეთებთ, რას ქადაგებთ. მათ სურდათ გავლენა ქონოდათ ეკლესიას. მილანის რჯულშემწყნარებელი ედიქტის მერე საერთოდ სახელმწიფო რელიგია ხდება ქრისტიანობა და კონსტანტინოპოლის შეიძლება ითქვას იმპერატორთან ერთად ხდება ეკლესიის მმართველობა. ასე რომ ეს წნეხი პოლიტიკისა ეკლესიის მიმართ არ არის უცხო. ეს რეალობა შეიძლება წარსულშიც იდგა, დაარსების დღიდან იყო ეკლესიის და შეიძლება ხვალაც იყოს. უბრალოდ ჩვენ თვითონ ეკლესიის მსახურები, ეკლესიის მრევლი, რომლებსაც რასაკვირველი არის მათი წელი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ეკლესიას წარმოვადგენთ როგორც სასულიერო, ისევე საერო პირების, როგორც აღნიშნეთ, ერთობა ევქარისტიის გარშემო, ხომ? ჩვენზეა დამოკიდებული, რამდენად შემოუშვებთ პოლიტიკას, ანუ ამ სოფლიურ სულს ჩვენს ყოველდღიურ ევქარისტიულ ცხოვრებაში. მე თუ წირვაზე მივდივარ და მინდა ვეზიარო მაცხოვრის წმინდა სისხლსა და ხორცს, რატომ უნდა მადარდებდეს პოლიტიკა? უпростоრად რატომ უნდა მადარდებდეს პოლიტიკა ეკლესიაში? თუმცა მხოლოდ შემოშვებას არ არის. როგორ მიმართულებას მისცემს ეკლესია, ეს არის მთავარი, თორე ეს წნეხი, რომელზეც ახლა წნეხავთ საუბრობთ, დაუშვათ იგივე მილანის ედიქტის დროს, ხო, მე-4 საუკუნეში რეალობაში არ უნდა შემოუშვას. სწორად იქნა მიმართული და კონსტანტინოპოლში რაც ხდებოდა, ხო, თუნდაც ეს სახელმწიფო რელიგია, ეს იყო ქრისტეს გზისთვის ძალიან კარგი, ხო, მაგრამ იმპერატორებმა ბევრი ავნეს ეკლესია, შეიძლება არ გესწრებს. თუნდაც სოფლიო კრებები, მაგრამ მათი ავნეს კიდეც, ხო, რამდენი არიანელი იმპერატორი იყო, რამდენი ხატმებრძოლე იმპერატორი იყო. ისე როგორც ეპისკოპოსი, როგორც კი პოლიტიკა ერეოდა ეკლესიის ამბებში ძალიან უხეშად, ეს ყოველთვის ფიასკოთი თავდებოდა. პოლიტიკისგან თლიანად ვერ დაიცლება ეკლესია და ეკლესია მუდაროდ მიმართულება. მაგრამ მე ჩავერევით შეიძლება შეგაწყვეტინებთ, მაგრამ მაინც ეკლესიას არასოდეს არ ავიწყდება ქრისტეს მოწოდება, რომ კეისარს კეისრისა და ღმერთისა. აქედან გამომდინარე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გვახსოვდეს, მთავარია იყოს მშვიდობა და ერთი რაღაცა, რასაც ალბათ ხაზი უნდა გაესვას, არის ის მამალეონ დამეთანხმებით მე მგონი, რომ მაშინ, როდესაც ჩვენ ვცდილობთ აღვადგინოთ ურთიერთობა, შემოვიერთოთ ის ნაწილი, რომელიც გარკვეული პერიოდი გასული იყო ეკლესიის სივრციდან და ვცდილობთ, რომ დაკარგული დავიბრუნოთ, ეს არ უნდა მოხდეს იმის ხარჯზე, რომ უკვე არსებული დავამსხვრიოთ, უკვე არსებულში გამოვიწვიოთ გაყოფა, დაპირისპირება და ბრძოლა და უნდა იყოს აუცილებლად კონსენსუსი ყველა ადგილობრივი ეკლესიის გადაწყვეტილებაში და კიდევ ერთი, რაზეც ვსაუბრობდით, ამაშიც მე მგონი, რომ თანხმობა გვექნება ყველა მხარეს, რომ როგორც წეგან ვახსენეთ, გადაწყვეტილების ხაზი შეიძლება ამ წუთას კიევში გადიოდეს, მაგრამ ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ არც თბილისით, არც კიევით, არც კონსტანტინოპოლით, არც მოსკოვით, არც ერთი დედაქალაქით არ იწყება და არ მთავრდება ეკლესია და ჩვენ ვსაუბრობთ დღევანდელი ეკლესიის წინაშე დღას ამოცანა, რომ ჩვენ დღეს უნდა შევთანხმდეთ პრინციპებზე, როგორი იქნება მომდევნო ეკლესიის, მომავალი ეკლესიის სახე, რომელიც ერთი მისხალითაც კლავაც ერთი იოტას არ მოაკლებს ქრისტეს სწავლებას, იმიტომ რომ არც დამატება და არც მოკლება მას არ ჭირდება, როგორი იქნება თვითორგანიზება ეკლესიისა, ამიტომაც ეს არის გასაგებია, რომ ძალიან რთული და ხანგრძლივი პროცესი და ეს პროცესი არ შეიძლება იყოს გაუფრთხილებლად და ესე თავხედურად გადაწყვეტილი და ამიტომაც ყველას ალბათ უნდა ესმოდეს ეს მოწოდება საქართველოშიც და მის ფარგლებ გარეთაც, რომ არ შეიძლება დაბრკოლდეს საკუთარ ეკლესიაზე, ეგ საქართველო იქნება თუ ალბანეთი, თუ ანტიოქია, თუ ალექსანდრია, არა აქვს ამას მნიშვნელობა. არ შეიძლება დაბრკოლდეს საკუთარ ადგილობრივ დედა ეკლესიაზე მაშინ, როდესაც
ყველა ერთად როგორც ერთი არ შეთანხმებულა. შეჯამებისთვის გადაცემის ბოლოს კიდევ ერთხელ ვიტყვით იმას, რომ ნებისმიერი ქმედება საეკლესიო ცნობიერებით უნდა ემსახურებოდეს ურთიერთშერიგებას, სიყვარულს და გამთლიანებას. მაცხოვრის სიტყვები მოწაფეებისთვის არის ასეთი, იმითი გიცნობენ, რომ ჩემი მოწაფეები ხართ, რომ ერთმანეთი გეყვარებათ და მოიძიებთ მშვიდობას და მიყვებით მას. ამიტომაც მე მინდა რომ განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩვენი დღევანდელი გადაცემისა და შეკრების სტუმრებს, რომლებმაც ასეთ მშვიდობიან გარემოში შეძლეს აზრთა გაცვლა, გამოცვლა. მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ კიდევ ერთხელ ჩვენი გადაცემის სტუმართა ვინაობას. ახლად გამოცხადებული უკრაინის გაერთიანებული ეკლესიის წარმომადგენელი, დღეს ჩვენთან სტუმრად, მამა ლეონ გელოვანი, რომელიც კიევის ეპარქიაში მსახურობს, თეოლოგი, ექსპერტი სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობის საკითხებში, ბატონი ლევან აბაშიძე, საბურთალოს პანტელეიმონ კურნალის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გიორგი კიკვაძე, ვარკეთილის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ვლადიმერ ვახტანგაძე და მე დეკანოზი არჩილ ხაჩიძე, რომელიც დღევანდელ ამ ურთიერთობას უძღვებოდი. ბედნიერად ბრძანდებოდეთ, გემშვიდობებით.